როგორ შევცვალოთ ჩვენი ცხოვრება სამოგზაურო კლუბის მეშვეობით? არის თუ არა ეს შესაძლებელი? მოგესალმებით, მე ვარ ნათია მახათაძე, სამოგზაურო კლუბის წევრი და დამოუკიდებელი ბიზნეს პარტნიორი და დღეს მე ჩემს ბიზნეს პარტნიორებთან ერთად მოგიყვებით ჩვენს გამოცდილებას, ჩვენს შეხედულებებს, თუ როგორ არის შესაძლებელი და არის თუ არა შესაძლებელი შეცვალოთ თქვენი ცხოვრება აი ამ ერთი უდიდესი, უმსხვილესი და მსოფლიოში ერთადერთი სამოგზაურო კლუბის მეშვეობით. ძალიან ბევრი ისტორიებია, თქვენ შეიძლება ჩემს პოსტებშიც ხედავთ, რადგან ხშირად ვაზიარებთ ხოლმე ჩვენი გუნდის წევრების მოგზაურობის ფოტო ვიდეო მასალას. საღამოშიდობის ნინო, როგორ ხარ? დიდი ხანია არ შეხმიანები ვართ. მოგესალმებით ყველას, ყველას ვისაც გიყვართ მოგზაურობა და გაქვთ სურვილი რომ გაიგოთ მეტი ინფორმაცია, როგორ შეგიძლიათ შეცვალოთ თავიდან ბოლომდე თქვენი ცხოვრება და გაიფერადოთ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი სამოგზაურო კლუბის მეშვეობით, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია აირჩიოს სასურველი საკრუიზო ტური მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ასევე აირჩიოს ერთ პლატფორმაზე სასტუმროები და კურორტები მთელი მსოფლიოს მასშტაბით და ძალიან მალე შესაძლებელი იქნება ექსკურსიების, ივენთების დაჯავშნაც ჩვენი პლატფორმის მეშვეობით. ეს იქნება ერთი უდიდესი პლატფორმა იმ ადამიანებისთვის, ვისაც უყვარს მოგზაურობა და უნდა იმოგზაუროს ბიუჯეტურად. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანია მსოფლიოში, ვისაც აქვს სურვილი, ოცნებობს, მაგრამ არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ერთხელ მაინც წავიდეს და დაისვენოს ხარისხიანა თავის ოჯახთან ერთად, ხო? ეს ჩვენ ხშირად გვსმენია ხოლმე ისტორიებით, ჩვენ თავზეც გადავხვდარა ასეთი ანუ ყოფილა ასეთი ისტორიები, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, როდესაც ხარ ანუ საშუალო შემოსავალი გაქვს, მაგალითად არა გაქვს ყოველთვის იმის წაჩი ორჯერ ან სამჯერ, ხო? იმიტომ რომ შეიძლება შენ თავს ცხოვრებაში ერთხელ მიცა მის უფლება, დააგროვო თანხა და შემდეგ უკვე. დიმა, მოგესალმები. საღამოშიდობ თქვენ დღეს. გავაკეთე პატარა შესავალი, თუ როგორ შეუძლია კლუბს შეცვალოს ცხოვრება ადამიანის, ხო? ანუ გაალამაზოს, გაუფერადოს ცხოვრება და არის თუ არა ეს რეალურად შესაძლებელი, ხო? ძალიან ბევრი ადამიანია, რომლებიც გწერენ და აინტერესებს დეტალური ინფორმაცია. დღეს ჩვენ კიდევ შემოგვიერთდებიან სავარაუდოდ ჩვენი გუნდის წევრები, რომლებიც ასევე თავიანთ ისტორიებს მოგვიყვებიან და გააზიარებენ თავიანთ შეხედულებებს და მოდი ჩვენ დავიწყოთ, დიმა. შეცვალა თუ არა კლუბმა შენი ცხოვრება? შეიძლება ის. მოგესალმებით ყველას პირველ რიგში. მე ვარ დიმიტრი და მოდი ვისაუბროთ კლუბ შემოულერთი ზუსტად ამ ჩემ მოკლე ისტორიას მოყვევი და შორს ის მიშენი ხმა, დიმა. შორს? აჰა. ცოტა ახლოს რომ მოიწეკა იქ. და გოგოია. აჰა. დამავიწყდა მიკროფონის შეერთება, არა უშო. უკეთესია, ხო მგონი? კი, უკეთესია. ზუსტად ორი წელი მიხდება უკვე, რაც კლუბს შემოვერთდი, შენი მეშვეობით გავიგე პირველად, ესეთი ლაივი ქონდა ჩართული ინსტაგრამზე და გავიგე ამ კლუბის შესახებ და მაინტერესა ყოველთვის მოგზაურობთ, ისედაც მოგზაურობთ, მაგრამ მაინტერესებდა ანუ რა ხილია ერთმოდება საკრუიზო მოგზაურობა, ეხლა მაინც ზუსტად ეგ იყო, რომ $200 უნდა და $495 კიდევ მაშინ კლუბში აქტივაცია, გავაკეთე ეს აქტივაცია და მეც დავიწყე ანალოგიურად თანხის დაგროვება, რაზეც უნდა ვისაუბროთ, ხო, დღეს და რა უხსნა მაყურებელს, ვინც არ იცის, ზუსტად ეს ახლავე გადავიხადე $495, გავააქტიურე ანალარი, ეს $495. მოგესალმებით, ქალბატონო. ეს $495 მე ანგარიშზე დამიჯდა და ზუსტად მახსოვს პირველად ვიყიდე, მაშინ პანდემიის პერიოდი უკვე თავდებოდა, ანუ ახალი
მორჩენილი მთავრდებოდა პანდემია და 400 დოლარად ვიყიდე 5 დღიანი კრუიზი. აი, კარგად მახსოვს. პირველად რო ავედი ლაინერზე, ვაუ ეფექტი იყო მაშინაც, რომ აი მართლა ესე იგი შეძლებულა ამ კლუბის მეშვეობით მოგზაურობა და ესეთ იყო ჩემი ისტორია და მე უფრო. რეალურად შესაძლებელი იყო, ხო? და დღეს იგი ახლა რამდენი კრუიზი შეიძინა? ეხლა მე 6 კრუიზში მივდივარ უკვე, სულ რაღაც 2 წელში, 2 წელიწადი მიხდება უკვე. ივნისში გამიხდება, ანუ ივნისის ბოლოს, რაც კლუბში ვარ, მე 6 კრუიზზე წავალ აუცილებლად და ნუ ისედაც ვინც იცის ჩემი პეიჯი და მადევნებს თვალს, ხედავენ ისედაც ადამიანები, რომ მე ნამდვილად მოგზაურობ, ჩემ ოჯახთან ერთად დავდივარ, მეგობრებთან ერთად დავდივარ და ამისთვის ვართ აქ, რომ ვიმოგზაუროთ და დავისვენოთ და პლიუს ამას თანხაც გამოვიმუშაოთ, ხო? კი, ეს შენ კიდევ დამატებითი პრივილეგიაა, ხო, ჩვენი კლუბისთვის. გუშინ ზუსტად ვესაუბრე ერთ გოგონას და ზუსტად იმანაც თქვა, რომ რაღაც ოცნების დონეზე არისო ეს ყველაფერი, რომ როგორ შეიძლება თან იმოგზაურო და იმას, რასაც ისედაც გააკეთებ, ამაში კიდე ფული გამოიმუშაო, ხო? მაგრამ ეს რეალობა არის. უკვე მეცხრე წელი წავიდა, რაც ეს შესაძლებლობა გვაქვს, ხო? მსოფლიოს მასშტაბით, ანუ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მთელი მსოფლიო ნებისმიერი ქვეყნიდან ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქეს შეუძლია გახდეს კლუბის წევრი და ისარგებლოს ამ პრივილეგიებით, ხო? ანუ ჩვენ ისედაც მივდივართ სამოგზაუროდ, ანუ უცად გადავხდი ახლა მე გამომუშავებაზე, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ცოტა უფრო აქტუალური თემაა. ძალიან ბევრისგან არის ხოლმე, რომ მაყურებელი. კი, ანუ ყველაფერს მოვიცავ და ანუ მინდა ვთქვი, რომ პირველი ის, რომ ძალიან კომფორტულია ყოველთვის, ანუ კლუბი, რასაც გთავაზობს, არის შესაძლებლობა, რომ ნელ-ნელა დაიგროვო შენი სამოგზაურო თანხა. ანუ ერთიანად არ დაგაწვეს ჯიბეზეს, ხო? ანუ ცოტა ძვირი სიამოვნება. ერთიანად 7-10 ათასი ლარი გადაიხადა და ოჯახთან ერთად წახვიდა დაისვენა საკრუზო ლაინერზე, ხო? როდესაც შენ ანუ წელიწადში შეიძლება მთლიანად ჯამში არ ქონდეს წლიური ამდენი შემოსავალი, ხო? თან გადადებული ფულიც ხა ესე. კი ბატონო, ხო. გეხარჯება, შემოგეჭმევა და ასე შემდეგ. ხშირად ვიყენებთ ხოლმე ამ ჩვენ იმას, კარგაც ისეთი აპრობირებული ტერმინებია ქართულში, ხო? შემომეხარჯა, შემომეჭამა და ასე შემდეგ. ან კრედიტი უნდა აიღო ყველაზე კი, კრედიტი უნდა აიღო და ან გადადო საერთოდ, ხო? იცი რა, მოდი წელსარა და სხვა წელს წავალ სოფელში, ისევ დავისვენებ სადმე და თავარია გავიდე ქალაქიდან და ნუ იმედია იქითა წელს რაღაც გამიმართლებს. აი ჩვენ შეგვეცვალა მაგალითად, ხო? აი ზუსტად დღევანდელი თემაც, რომ ჩვენი ცხოვრების ხარისხი ნამდვილად შეიცვალა, იმიტომ რომ ჩვენ დავიწყეთ ნელა დაგროვება თავიდან, მაგრამ ნუ მე და შენ უკვე თავიდანვე მივიღეთ იმის გადაწყვეტილება, რომ ჩვენ გვინდა და უფასოდ მოგზაურობა. მაგრამ ანუ არიან ადამიანები, ვინცაც არ აინტერესებს გამომუშავების თვალსაზრისით, მეგონია არ მგონია ვინმე იყოს ისეთი, ვისაც უფასოდ არ უნდოდეს მოგზაურობა, მაგრამ ნუ ამასაც მუშაობა ჭირდება, ხო? ბევრს ეზარება სიტყვაზე ამაზე მუშაობა. მაგრამ ჩვენ გვიღირს და ვაკეთებთ. აა ო ისა თუგეთის მართლა ვაკეთებთ. ყველას არა იმის ენერგიაც და დროც, რო თქვათ რაღაც ონლაინ სტორები დადოსან მოგზაურობის ისტორიები გაუზიაროს, ხო, ხალხს? ა ყველას არა, ძალიან მარტივია, ხო, ჩვენი ბიზნესი. კი. ხო, მაგრამ ანუ გეუბნება, რომ იცი რა, არა გაქვს სურვილი, უბრალოდ გახსენი ანაბარი ნელა დაიგროვე კომფორტულად და იმოგზაურო შეღავათიანად. ჩვენ გვაქვს ანუ ხო ყველაზე დაბალი ფასები ბაზარზე, ყველაზე მსხვილ საკრუიზო კომპანიებთან ხელშეკრულებები დადებული და პლუს გეუბნება, რომ იცი რა, თუ არა გაქვს შენ ეს $100, ხო? მოდი გაუწიე ხუთ ადამიანს რეკომენდაცია, ეს არის რეკომენდაციაზე დაფუძნებული სამოგზაურო კლუბია. ჩვენ არ ვართ, კიდევ ერთხელ ხაზს გავუსმინ, ჩვენ არ ვართ ქსელური კომპანია, ჩვენ არ ვართ მულტი ლეველ მარკეტინგი. რაღაცა ის უდებს, რომ ხო, პირამიდას რო ეძახიან. ანუ ეს არის სუფთა სამოგზაურო კლუბი დაფუძნებული საწევრო სისტემაზე. ისევე როგორც სპორტ დარბაზებია, ისევე როგორც ძალიან ბევრი კლუბებია, გინდათ ცეკვის წრეები აიღეთ, ხო, საქართველოში ფულს იხდი და დადიხარ და სწავლობ ცეკვას.
ჩვენ შემთხვევაში, რასაც აგროვებ, რასაც იხდი, შენ ამის სანაცვლოდ მოგზაურობ. ის თანხა ისევ შენია, შენ გამოიყენებ, არაფერი არ გაკლდება პირიქით. ყოველი დაგროვილი თანხა გიორმაგდება და შეგიძლია ეს გამოიყენო და იმოგზაურო, ხო? არავის არ აძლევ პირიქით. შენ ხარ ანუ მოგებული, ხო? უმა ვერ გაიგო მგონი, ხა ვერც მიხვდა, ხა იქ მესიჯი იყო წაღა მგონი შესული, ანუ რა კლუბიაო, რას გთავაზობ. ნუ ეს არის თეორემრი სამოგზაურო კლუბი, სადაც იხდით ყოველთვე $100 აგროვებთ თქვენი მოგზაურობისთვის და ჩათვალეთ 12 თვეში გაქვთ ანგარიშზე $1200-ის მაგივრად 2400 ბონუს დოლარი, ესე რომ ვთქვათ, გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. და $2400 ის ბოლოს შეგიძლია $2400 მე არა მე გამოვა შენს ვიდეოზე ჯვარს დააწექი სადაც შენ თავს ხედავ ჯვარი იქნება იქ და იმას დააწექი შემთხვევით მოგვეჭრა სტუმარი არაუშავს. ხო, არაუშავს. ხო, ზუსტად მაგას ვამბობდით, რომ $2400 შეგიძლია უკვე აირჩიო ნებისმიერი კრუიზი, მოძებნა ჩვენ ბუკინგში არის ძალიან დიდი არჩევანი, ვინც არის ეს 2400-ზე, ისა 21000-ზე მეტი მიმართულების კრუიზია, ხო, არჩევ ნებისმიერ წაფალ დაიშვებ, ხო? ნელ-ნელა დაიგროვოთ 5-6 თვე, თქვათ მაგალითისთვის, 5-6 თვეში თავისუფლად შეგიძლია, თქვათ წელიწადში ორჯერ კრუიზში მოხვდეთ. კი, ძალიან მარტივად შეგიძლია, ესე ნელ-ნელა დაიგროვო და შემდეგ აისულო შენი ოცნება, ხო? ძალიან ბევრი 90% თითქმის კლუბში ვინც არის, არასოდეს არ ყოფილა კრუიზში ნამყოფი, ზუსტად ის ადამიანები არიან, ვისთვისაც ეს იყო ოცნების საგანი. და მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენს მაყურებლებს, ვინც იცის, შეიძლება იცით კიდევაც, ვინ თავს გადანებს, მაგრამ ვინც არ იცით, კლუბი არის უკვე აქტიური 206 ქვეყანაში, ანუ ესე იგი 206 ქვეყნიდან არაუშავს მანჩა, 206 ქვეყნიდან ყავს ჩვენ წევრები და ბიზნეს პარტნიორები. ანუ ეს არის გლობალური პროექტი. და 2 მილიონამდე მომხმარებელია, ხო? ანუ მარტო ეს რაღაცა ჩვენ არ ვართ რამდენიმე ქართველი, ეს არის ამერიკული კომპანია, რომელიც ძალიან სერიოზულ ადგილს იკავებს კრუიზო ინდუსტრიაში. ნინი, მოგესალმები, საღამო მშვიდობის. ასე რომ ვფიქრობ, რომ ნამდვილად დასაფიქრებელია, მეგობრებო, ნელა დაიგროვოთ. უკვე საკმაოდ ბევრი ვართ, ხო, კლუბში. კლუბის უკან თუ სიტყვაზე მოგზაურობ და 20-30 ადამიანი, დღეს უკვე მოგზაურობს 250 და მეტი ოჯახი. მოგზაურობი შესაძლებლობა. კი, თეა, ნამდვილად, იმიტომ რომ მეც ვერ ვიჯერებდი რომ ითხრეს თავიდან რომ შესაძლებელი იყო მოგზაურობა და თან სრულად უფასოდ, რა თქმა უნდა, ვერ დავიჯერე, იმიტომ რომ ესეთი რაღაცა არ გამიგია. მე მგონი თქვენც არ გაგიგიათ, რომ შესაძლებელი ყოფილიყო საქამდე უფასოდ მოგზაურობა. მაგრამ ეს რეალურად არის, იმიტომ რომ ჩვენ ანუ ჰაერიდან ისე ლამაზი თვალებისთვის არავინ არაფერს არ გჩუქნის. ხო, რა თქმა უნდა, ყველაფერს მუშაობა ჭირდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ეს მუშაობა გვიფასდება. და რა არის ჩვენი მუშაობა, დიმა? ინფორმაციის მიწოდება. ინფორმაციის სწორად მიწოდება ადამიანებს, რომ მოაწოდოთ სწორი ინფორმაცია, როგორ დაზოგონ თანხა, როგორ იმოგზაურონ კრუიზებზე მარტივად. ვсё, ეს არის ჩვენი ძირითადი ამოცანა. მე წარაფერს არ ვაკეთებ, ხო? იგივე ჩვენი Facebook პროფაილები, Instagram პროფაილები, ყველასთვის ღია საჯაროა, შეგიძლიათ შეხვიდეთ, ნახოთ, მარტო ჩვენ ორი არ დავდივართ, ასევე არის ჰეშტეგი ინკუის მეტი ქართველი კრუიზი, შეგიძლიათ ესეთი ჰეშტეგით მოძებნოთ Facebook-ზე, ნახოთ რამდენი ადამიანი უკვე ამ კლუბიდან, საქართველოდან, ქართველებს გულისხმობ, უკვე ნამყოფი, ვინც იმოგზაურა და თეთრი არ დაკარგვია, არსად არც მოგზაურობაში არა არამედ პირიქით რაც იმოგზაურეს და გადაიხადეს ნახევარი კიდე უგან დაუბრუნდა და შემდეგ იმოგზაურობისთვის ბევრს კი არა ყველაზე შეგიძლიათ ნახოთ ეს ფაქტები არის ძალიან ბევრი ფაილები ორი წლის უკან თუ ის რასაც ვამბობდით მოგზაურობ და
20-30 ქართველი, დღეს უკვე 200 და 250. 313 ქართველია, მე მგონი წასული მარტო ამ კლუბის მეშვეობით საკრუზო ლაინერებზე დასასვენებლად. შლაგი ჩაიარა ომი. შენი ვიდეოებიც ნახეთ, გავაზიარეთ და შენი ემოციებიც კი, ანუ აი ეს არის ზუსტად ის ეფექტი და უკვე ხარ კრუის დამოკიდებული ხო იმდენად მაღალი დონის და ხარისხიანი დასვენება გაქვს, რომ გინდა რომ ის ხშირად განიცადო ხო და ისევ და ისევ დაბრუნდეს საკრუიზო ლაინერზე, იმიტომ რომ სოფლიოში ძალიან ბევრი ადგილია ისეთი სანახავი, რომელიც ანუ ყოველას დარწმუნებული ვარ, რომ გვაქვს ჩვენი სია ხო, ოცნების ქვეყნები და ქალაქები, რისი ნახვაც გვინდა. და ის უბრალოდ საკრუიზო ლაინერი მოგზაურობა გვაძლევს ამის შესაძლებლობას ხო, შენ ერთ მოგზაურობაში შეგიძლია დაათვალიერო რამდენიმე ქვეყანა, რამდენიმე ქალაქი, დააგემოვნო იქაური სამზარეულო, გაეცნო იმათ კულტურას და სადღაც 5 წელიწადში შენ თუ ესე იმოგზაურებ ხო, მით უმეტეს კლუბის მეშვეობით და მით უმეტეს თუ უფასო წევრი ხარ, შეგიძლია თავისუფლად 50 ქვეყანა ნახო. ანუ ეხლა წარმოიდგინე, როდესაც ერთკვირიან კრუიზში შენ დაახლოებით 3-4 ქვეყანას ათვალიერებ, წელიწადში რამდენიმე კრუიზი თუ გადაგეგმე, საკმაოდ გაგევსება შენი ყულობა, ხო? წელიწადში დაახლოებით 10 ქვეყანა გამოვდი, 3-ჯერ 25, ხო? დაახლოებით 10 ქვეყანა. წელიწადში ეს 5 წელიწადში არის 50 ქვეყანა და დაახლოებით 150 ქალაქი. და ტრადიციული გზით რა იმოგზაურო, ანუ შეიძლება უფრო ძვირიც გიჯდება, ბევრი დროც და ენერგიაც მიაქვს, ფინანსებიც მიაქვს. საკმაოდ კომფორტულიც არის, ხო? შენ თუ ხა გადარბენაზე იყავი ერთი ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში ავტობუსებით და ანუ ფრენაზე აღარ ვიძახი, უკვე რამდენი დრო გეკარგება, ხო? მარტო ჩეკინის დროს, თვითფრენავის დატოვების დროს და ასე შემდეგ, აი ეს ყველაფერი თუ შევაჯამოთ ამ ყველაფერს, საკმაოდ ბევრ დროს კარგავთ ენერგიას და ფინანსები საკმაოდ უფრო ძვირია, ხო? კრუიზები ხშირად მომთხოვენ ამ სტატისტიკებს, მაგრამ ბევრმა არიცის, რომ საკრუიზო დასვენება სახმელეთოსთან შედარებით 30-50%-ით უფრო იაფია. ხო, რატო? ჩვენი ის არ არის, ანუ ჩვენი შეხედულებით არ არის, ეს არის სოფლიო სტატისტიკა. მოგზაურობის დროს რომ ემატება კიდე ქალაქი. კი, კიდევ რომ შეგიძლია, ხო? ანუ ერთ ქალაქში ჩადიხარ და გვერდზე პატარა ქალაქია, შეგიძლია იქაც გადახვიდე და ერთ გაჩერებაზე შეგიძლია ორი ქალაქი ნახო. ხო, ერთ კვირაში და თავისუფლად შეგიძლია 7-8 ქალაქი საკრუზო მოგზაურობიდან მოიარო, ხო? და მე უკვე ისეთი ესე რომ ვთქვათ, სურვილი და გინდა რომ სულ ბევრი და მეტი და მეტი ნახო, ხო? ყოველი შემდეგი მოგზაურობა გინდა სვანაირად დაგეგმო. საკრუზო მოგზაურობა კი ამ ყველაფრის საშუალებას ჩვენ ყველას გვაძლევს, ხო? მარტო ჩვენ არა, ჩვენ შეგიძლია დააკეთოთ. ძალიან მარტივია, ხო? პრინციპში დიმა, მოდი ლეგალურობასაც შევეხოთ, ძალიან მეორე ფაქტორი არის. ბევრს ანუ არასწორი ინფორმაცია აქვს, ან არ უნდა რომ გაიგოს და ასე შემდეგ. და მოდი ისიც დავამატოთ, ხო, რამდენად დაცული და დაზღვეულია ჩვენი კლუბის წევრების თითოეული ანაბარი, ხო, და ის თანხები, რასაც ჩვენ ვაგროვებ და ვიგროვებ ჩვენი მოგზაურობისთვის. ანუ არავის არაფერს არ უხდით, არც მე, არც ნათიას. დარეგისტრირდებით საიტზე, გადაიხდით $200 წევრობა, ვისაც გინდათ, და აქტიურებთ ანაბარს. ეს $200 თან ისევ შენ ამ სამოგზაურო ამბოს ბალანსზე ჯდება, გააქტიურებთ და იწყებ უკვე ისე როგორც ნათიანქო ყოველთვის $100 დაგროვებას. და ეს ჩვენი თანხები, ხო, უკვე მიბმულია ბრიტანეთის ყველაზე დიდ მსხვილს ბანკში, არის ესეთი ბანკი, ბარკლეის ბანკი, რომელიც საკმაოდ ძველი და ცნობილი ბანკია, ძალიან დიდი ისტორიით და ჩვენი ყველა თანხა ყოველთვე ამ $100 რო გადავიხდით, ასევე მოგვდის მეილი შეტყობინება, რომ
ჩვენი ყველა თანხა გადახდილი ყოველთვის არის დაზღვეული ამ ბარკლაის ბანკის შვილობილ კომპანიაში. Trust My Travel-ი არის ესეთი სადაზღვეო კომპანია, რომელსაც აზღვევს, რომელიც აზღვევს ჩვენს ფინანსებს, არამარტო ჩვენს, ძალიან ბევრ კომპანიას ბაზარზე, ძირითადად როგორც მსხვილს, ხო, იმიტომ რომ საკმაოდ ძვირი სიამოვნება იქ დაზღვევის გადახდა. და არ გვეშინია იმის, რომ ყვალე სიტყვაზე ან ზე გავიღვიძებ და ჩვენი კომპანია ნებისმიერი სიტყვაზე გაბანკროტდება. ეს ჩვენი დაზღვევით თანხა უკლებლივ, რაც გადავიხადეთ, სადაზღვეო კომპანია უკლებლივ ჩაგვირიცხავს ანგარიშსა და იმ თანხას გამოვიყენებთ, რაც ჩვენი გადახდილი თანხა. შეგიძლიათ თქვენ შემოწმოთ ან მოგწოდოთ ბმულსაც გამოგიგზავნით, რომ ყველანაირი ინფორმაცია შეგიძლიათ მიიღოთ. საჯაროა, არ სადარაფერი არ იმალება. შედით ნახეთ, დღეს ხავს კლუბს დაახლოებით 2 მილიონი წევრი და პარტნიორი ჯამში. და თან კიდევ ის ფაქტებიც, ხო, რომ ჯერთი რომ რეგისტრირებული ანუ ამერიკაში, რომელიც კონტროლდება ყოველწლიურად, ასევე მარტო ხელშეკრულებები რომ გავითვალისწინოთ საკრუიზო ხაზებთან, ხო, მსოფლიოში უმსხვილესი საკრუიზო ხაზები, აქედან რამდენიმე რომელიც ყველაზე მსხვილია, არიან ასევე ბირჟაზე, ხო, ანუ საჯარო კომპანიებია, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია იყიდოს აქცია. წარმოიდგინეთ ახლა ესეთი კომპანიები თუ გაიფუჭებენ, ანუ ყველაფერი არის პრესტიჟის და სახელზე, ხო, დაფუძნებული. არავის არ ჭირდება სახელის გაფუჭება, არავის არ ჭირდება არასინდისია რომელიღაც კომპანიასთან თანამშრომლობა, რომ შემდეგ თან მითუმეტეს ეს არის სერვისი, რომელიც ძალიან ბევრ მოხმარებელზეა გათვლილი. ხა წარმოიდგინე ეს რო იყოს არა ესეთი არაკომპეტენტური, არასერიოზული კომპანია, ხო, ეს 2 მილიონი ადამიანი რო დაიწყებს საჩირების შეტანას სასამართლოებში თავიანთ ქვეყნებში, რა ამბავი იქნებოდა, ხო? რა თქმა უნდა, არც MS-ის, არც Costa-ს, არც Carnival-ს, არც Norwegian-ს, Virgin Voyages-ის და ასე შემდეგ კიდევ აღარ ჩამოთვლი. არიან ძალიან ესეთი კიდე უფრო მაღალი ხარისხის საკრუიზო კომპანიები, ხო, ულტრალუქსი საკრუიზო ხაზები, რომლებთანაც თანამშრომლობ და მათი ერთი კაცის ბილეთი იმ ლაინერზე 10-20000 დოლარი როღის, რა თქმა უნდა, ასეთი ხაზები არის თანამშრომლობნე ჩვენთან, არ გვექნებოდა ჩვენ პირდაპირი ხელშეკრულებები დადებული. ანუ ამ ფაქტებს ცოტა გაითვიცნობიერებ, ხო, გაიაზრებ. უკვე მიხვდები, რომ რეალურად არ შეიძლება, რომ ეს კუბი იყოს არალეგალური, არ შეიძლება რომ ამ კლუბს მიანიჭო რაღაცა იალიკები, რომ ხო, აღარ გავაგრძელებ ეს, რა, რომ არ არის სანდო და ასე შემდეგ, ხო? ხანდახან ისაც ხოლმე მეფიქროთ, არასერიოზული დამოკიდებულება, რომ ვითომ ვიღაც რაღაცაში ერკვევა და გიმტკიცებს საწინააღმდეგოს, ხო? ბანკები, ხო, ნაცია ბანკებზე. რა თქმა უნდა, ისეთ საბანკო სისტემებთან გვაქვს თანამშრომლობა, ჯერ მარტო PayPal-ი რო ავიღო, Visa, MasterCard, American Express-ი. არ ვიცი მე, როგორ შეიძლება აი ამ ბარათებმა ითანამშრომლონ ისეთ კომპანიასთან, რომელსაც ექნება მთელი ცხოვრება დავა სასამართლოებში, ხო, 2 მილიონ ადამიანთან. ხო, არ არსებობს ეგეთი გამურიჩხულია. ამიტომაც ცოტა არასერიოზულად მიმაჩნია იმ ადამიანების მიდგომა, ვინც ამას ფიქრობს. რა თქმა უნდა, შეიძლება ინფორმაცია არ იცოდე, შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, არც მე არ ვიცოდი, მაგრამ თუ რეალურად ინტერესი გაქვს, თავისუფლად შეგიძლია ყოველფერში გაერკვა, იმიტომ რომ ჩვენ საიტზე დევს ყველა ეს ინფორმაცია, ჩვენი რეგისტრაციის ნომრები, ან უბრალოდ მოგწერეთ და გაგარკვევთ და ნამდვილად არინანებთ თუ გახდებით კლუბის წევრები, იმიტომ რომ ჩვენ სავით, მეც უკვე მე 5 კლუბში ვიყავი კომპანიის ხარჯზე და სრულიად უფასოდ, მეგობრებო, მე თვითონაც არჯერა. მე თვითონაც არჯერა და ეხლა მე 6-ს გეგმავ. ჯერ მიმართულება არ ვიცი, იმიტომ რომ ძალიან დიდი არჩევანია და ცოტა ჭირს. ო, რაც არის უკვე. ამ ბოლო დროს ფენტის. თან იმდენი ახალი ლაინერი გამოვიდა, დიმა, რომ უკვე აღარ ვიცი საერთოდ და რომელზეც. ახალი ლაინერის პრეზენტაცია იყო, ნახავდი, ხო, აქ თან უკვე. ძალიან გრანდიოზული დახვედრა, სტუმრები ყავდათ, ანდრია ბოჩელი მოწვეული და ძალიან გრანდიოზული ახალი ლაინერის ინაუგურაცია იყო, ესე რომ ვთქვა, თუ წარმოიდგინე ასეთ ინაუგურაციებზეც რო ვარ დაპატეჟებული ყოველ ჯერზე, ხო? ფაქტ
ხტები მოწმობს რამდენად სანდო კომპანიასთან და კუნარდი როგორც ვიცი არის ყველაზე ერთ-ერთი ძველი საკრუიზო ხაზი ერთ-ერთი ხო ისეთი ანუ MSI უბრალოდ ბიუჯეტურია და როგორც ბრიტანეთს შეეფერებ ზუსტად ზუსტად თან ძალიან ლამაზია ანუ ჩვენ გვაქვს ხოლმე ხო ამაზე პრეზენტაციების და ძალიან ლამაზი ლაინერია აუცილებლად ღირს ამ ლაინერზე ასვლა და დაგემონება ასე ვთქვა ფასებიც არ არის ძალიან ძვირი ესე ვთქვა ხელმისაწვდომი ფასები აქვთ რვა ვიღოთ ხო ბრიტანეთის ბაზრისთვის და დაახლოებით ერთ კვირიანი კრუიზი 1500-დან 2000 დოლარის პარალელში ევროპაში ადამიანზე კი და ძალიან კაი მიმართულებები აქვს ამ ბამბოლო მე დავამატებ სიტყვას. უი, მაგრამ ვერ გავედი. ვერ გახვედი. დავამატებ იმას, რომ სამ ადამიანს ჩვენაც გვიჩდება, სამ ადამიანს კაიუტაში ორმა გადაიხადა ორჯერ მეტი, ორმაგი. ანუ 100%-ით მეტი გადაიხადა ჩემო ახლობელს. ზუსტად იგივე მარშრუტი, რა მარშრუტითაც მე მივდივარ სექტემბერში. აი მოწმობა და ხშირად გვაქვს ჩვენ ეს ხშირად ამოწმებთ ხოლმე და რეალურად ფაქტებზეა დაყნობილი იმას რასაც ვამბობთ რომ ჩვენთან ანუ პირდაპირი წარმოიდგინეთ პირდაპირ პირველი ხელიდან გვაქვს ჩვენ კრუიზები ყოველგვარი ტურები და შუამავლების დამატებითი ხარჯების გარეშე მეგობრებო ანუ ყოველგვარი გადაყიდვის გარეშე პირდაპირ და წარმოიდგინე შენ თან ამ თანხას ნელა იგროვებ და შემდეგ აი ეს დაგროვება გაძლევს კიდევ იმ პირდაპირ პირველი ხელიდან ანუ იმ ფასზე გაძლევს კიდევ 25%-დან ფასდაკლებას ანუ როგორ არ უნდა იყოს ეს მომგებიანი ხო ნებისმიერ ადამიანისთვის გინდათ კონდეს ფული რატომ გადაიხადა ერთიანად 7 და 10000 ორ ადამიანზე სიტყვაზე ტურს აგენტოში, ანუ საწინააღმდეგო არაფერი არ ამაკ, ყველა თავისას, თქმა უნდა, ყველა მუშაობს, მაგრამ ჩვენ თავაზობთ იმ ადამიანებს, ვისაც არ აქვს 10000 და 20000 ისე რომ ანუ ისე ჯიბის ფულად რომ ადგეს და იყიდოს, ხო? ძვირადღირებულის ტურები კიდევ უფრო ძვირად ტურს აგენტოში თავაზობთ ალტერნატივას. ის ადამიანები, ვინც ოცნებობენ ამ დასვენებაზე, ვინც ოცნებობენ საკრუიზო ლაინერზე წასასვლელად, ვისაც ფული არ აქვს, თავისუფლად შეუძლია გახდეს კლუბის წევრი და ნენელა შეღავათიანად იმოგზაუროს, ნენელა დაიგროვოს და იმოგზაუროს შეღავათიანად. თანახ შუალედში მინდა დავანონსო, რომ ზუსტად 9:00-ში, ვისაც გაგიჩნდათ ინტერესი და გინდათ უფრო დეტალურად მიიღოთ ინფორმაცია ჩვენი კლუბის შესახებ, 9:00-ში გვექნება Zoom-ში პრეზენტაცია. სრული მიმოხილვა როგორც წევრობის, ასევე ბიზნეს პარტნიორობის, რა შემოსავალი გექნება და როგორ შეგიძლიათ უფასოდ იმოგზაუროთ და ასევე გაჩვენებთ ყველაფერს, ანუ რაზეც საუბრობდით, ჩვენს პლატფორმას გაჩვენებთ, როგორ გამოიყურება, როგორ ვეძებთ, როგორ ჯავშნით კრუიზებს, რა გექნებათ თქვენც თუ გახდებით კლუბის წევრები და შემოგვიერთდებით. რა პრივილეგიებით ისარი. შეიძლება დაამატეთ ჩემო კარგებო მეგობრებო კიდევ ის რომ ეს არის ყველაზე მაგარი ის ადამიანები შემოდიან ამ კლუბში, ვისაც მართლა უყვარს მოგზაურობა და არა ერთჯერადად. აი მე ერთჯერადად მოგზაურობის გამო ნამდვილად არ შემოვთვლა რა არის. ხო, ჩვენ არ ვართ ტურაგენტები, ხო, მარჩი, მანჩი ჩვენ არ ვყიდით ტურებს. ჩვენ თვითონ გეკმაყოფილებით თვითონ ვარჩევთ. შვებულება მთელი ცხოვრება მქონდა სექტემბერში და ბარხატის სეზონზე ლაინერზე გავატარეთ, რაც ყველაზე მთავარია. ისეთი იქნება, როგორცაც ალბათ ვერც წარმოვიდგენ. კი. კი, მაგრამ ასია, არა მარტო სექტემბერში, ზამთარში შეგიძლიათ დახვიდეთ. თან ჩვენთან სეზონი არ არის, ხო, ზამთარში სხვა მიმართულებაზე. ტურიზმი სულ დადის, მეგობრებო. არ არის ერთი თვე. მორგებულია სეზონზე, ხო, ყველა სეზონზე ნახე. თან ყოველთვური იგეგმება რამდენიმე წლით ადრე, ხო, ის არ არის ხშირად გვეკითხებიან ხოლმე. ხოლმე ანუ როდის იგეგმება შემდეგი ტური? ანუ ჩვენ არ გეგმავთ, ჩვენ რო ყავდეს საკრუიზო ლაინერები ძალიან მაგრად ვიქნებოდით, იმიტომ რომ თითო ლაინერის მშენებლობა მილიარდ ნახევარი დოლარი ჯდება. და წარმოიდგინეთ რა ტიპის კომპანიებთან გვაქვს თანამშრომლობა, ხო? როდესაც საკრუიზო ხაზებს აქვთ 10, 15, 20 და ზოგს 25, 30 ლაინერი.
ამერიკა ასეთ გიგანტურ კომპანიებთან თანამშრომლობთ. ყველა უფრთხილდება თავის რეპუტაციას. ასე თუ დაინტერესდით მეგობრებო, მოგწერეთ, მიწერეთ დიმას, მანჩოს მიწერეთ, არ ჩანს, მაგრამ მანჩო ხაზია. შეგიძლიათ მიწეროთ დიმას და მანჩოს, გამოართოთ ბმულები და გაიაროთ რეგისტრაცია, რომელიც არის სრულიად უფასოდ, იმას რაზე ჩვენ საუბრობთ, თვითონ შეგიძლიათ თქვენივე თვალით არის იქ ვიდეო ინფორმაცია, შეგიძლიათ მოისმინოთ, გადაამოწმოთ, იმიტომ რომ დასამალი არაფერი არ არის პირიქით, ჩვენ გვინდა რომ გადაამოწმოთ და თვითონ დარწმუნდეთ ამ ყველაფერში და შემდეგ რა თქმა უნდა ისარგებლოთ, იმიტომ რომ ნამდვილად მადლობები და მადლიერები იქნებით იმ ინფორმაციით, რაც მიიღეთ და პირველ რიგში თქვენი თავის, რომ თქვენ ეს არჩევანი გაუკეთეთ საკუთარ თავს. მე მადლობელი ვარ, ვინც მომიწვია. ეს მადლობა დიდი. მანჩო, რა კარგია რომ გამოჩნდი. მე არ ვიცი ხარ, ან რას დავაჭირე. ან რას დავაჭირე, ან როგორ შემოგიერთით, მაგრამ სადაც კრუიზზე ლაპარაკობენ, მაგნიტი ვიზიტავს. ძალიან კარგია, მიხარია რომ შემოგიერთდი. და ყველაზე კარგი კიდევ პლუს რა არის ხო ჩვენი კლუბისთვის, მე ვფიქრობ რომ ეს ადამიანების ერთობა, რომ გადამდებია ეს სიხარული და პოზიტივი, თქვენი ყოველი მოყოლილი ჩემთვის არის ძალიან დიდი ენერგიის მომტანი და უბრალოდ ვინც ჯერ არიციან, უბრალოდ ჯერ არიციან რა არიციან. კი, აი ეგ არის ზუსტად. ვისაც არ გამოუთქვია. ჯერ არიციან რა არიციან, და ესე ვთქვათ. კი, ნამდვილად მანჩო. თან აქ ყველა სხვადასხვა პროფესიის ადამიანები იკრიბებიან კლუბში, ხო? ერთადერთი რაც გვაერთიანებს ყველას, ეს არის რომ გვინდა უკეთესი ცხოვრება ქონდეს, უფრო ლამაზი, უფრო ფერადი. მეტი მოგზაურობა, მეტი თავგადასავლები და ვიყოთ იმ ადამიანების გარემოცვაში, ვინც ჩვენაირად ფიქრობენ, ხო? მეტი არაფერი და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ჯამში გროვდება და არის ერთი დიდი პოზიტივი, იმიტომ რომ ჩვენ მხოლოდ ისი თემები გვაქვს უგანსახებელი, ხო? ანუ ბიზნესის თვალსაზრისით, როგორ განვითარდა, როგორ გაიზარდა და როგორ გაიმჯობესა ცხოვრება, ანუ ფინანსური თვალსაზრისით და მეორე არის ის, რომ სად წავიდეთ, სად ვიმოგზაუროთ. ჩვენი ერთადერთი პრობლემა ამ ბოლო დროს ეგაანათია, რა კრუიზი ავარჩიოთ, ხო, პლატ? მე ჯერ არ ამსულა ლაინერზე, უკვე ფიქრობ დეკემბერი თუ იანვარი, დეკემბერი თუ იანვარი. ორი რა შეიძლება მალე. ხო, აი ფიქრობ, ფიქრობ. ესე იგი, მანჩო, ყველაზე კარგი არჩევანი შენთვის იქნება შობა ახალი წელი. აი ეგ ალამაზ ადგილზე დავდექი. დეკემბერში და იანვარში? აა, შუაში? კარგი არჩევანია. კი, ეგრე უნდა ვქნა. პირველი კრუიზი გექნება, იმიტომ რომ შობა ახალი წელი არის ერთ-ერთი ყველაზე. პირველი სექტემბერში იქნება. პირველი სექტემბერში ხო და შემდეგ როგორც კი დაბრუნდები შობა ახალი წელი. კარგი არჩევანია, კი, ახ ევროპაში თან მაგ დროსა უფრო შობაც ახალი წელიც მაშინ აღინიშნება და ლაინერზე ის ანუ ეგრე ჯობია, თქვენი გამოცდილება ჩემთვის ძალიან მისაღებია, იმიტომ რომ თქვენ უკვე გამოცდილები ხართ. მე ვფიქრობ დეკემბერში მართლა მოვიფიქრო და ახალი წელი ლაინერზე შევხვდე. ძალიან მაგარი იქნება. კი, ნამდვილად ყოველს დაუწყე. ეგ ყოველთვის ფიქრობდი, სადღაც სხვა ქალაქში შევხვდი ახალწელს, ხო? საინტერესო იყო. კი, ამოდი იმ ქალაქში შევიდე, გემი მორთულია საშობაო და საახალწლოც და აი ძალიან ლამაზია. ვიდეო მე აკოფილვარ, მეც მინდა ერთი რა ნათია შობას შეხვდები, წარმოიდგინე 6-7 ქალაქში, ხო, მინიმუმ ერთულში. და მაგარია. ერთ ტურში თან დავთვალიერებ. რა მაგარი იქნება. და საინტერესო ტურიც აირჩიე. ლაინ. ანდა მოგობრებო, გელოდებით. და კიდე კარგი ის არის ჩვენ გუნდში, რომ გუნდურად ერთი რო შეარჩევს კარგ ტურს, მე ერთმანეს ესე სარაფანჩიკივით მეუბნებით და ხო ხედავთ ახლა 28 გროვდებით. 36 ოქტომბერში მიდიან და ну, რა თქმა უნდა, რაც მეტი ქართველი იქნება კრუიში, აი ეს ხო ჩემი აი დიდი ოცნებაა. ჩვენი დევიზი
მეტი ქართველი კრუიში. კი, ნამდვილად. მეტი ქართველი კრუიში, მეტი ბედნიერი სახეები მინდა ვხედო. დავინახო და მინდა რომ აი ოჯახებით ყველანი იყვნენ კრუიში. რა შეიძლება ნაკლები მუშაო, ბევრი დაისვენო. კი. თან რა არის იცი? აი ვინც არ ყოფილა კიდე ვერ იაზრებს რამდენად მაგარია. აი როდესაც ლაინერზე ადიხარ, მერე უკვე ხვდები რომ ღმერთო აქამდე სად ვიყავი. და ძალიან მაინტერესებს შენი ემოციები, შენ რო ახლა ესე ხარ, მე მახსოვს ჩემი თავი 2019-ში პირველად რო წახედი. ალბათ მიკივლებ. აი მართლა ხმამაღლა მინდოდა მეყვირა ყველა იმ ადამიანებისთვის, ვინც ჩემი ახლობელი იყო, რომ ღმერთო ეს სად ვარ და თქვენ რატო არ ხართ აქ. აი იმდენად გინდა რომ ყოველას ის ემოცია გადაცე, შენი თვალით ანახო ის ყველაფერი, რასაც შენ ხედავ და რასაც განის. იმიტომ აბატო, მე ლაინერზე ვინცებს ფოტოებს, ვიდეოებს, აი არა ადამიანური ბედნიერი სახეებია. საერთოდ ავიწყდებათ ყველა პრობლემა, იმიტომ რომ ბანკის ვალებით არ მიდიან. მე ხო ეგრევ გეგმავდი. ო, სადღაცას 10000 ევრო მიჯდებოდა. სამი ადამიანი მე და ჩემი შვილები 10000 ევრო დამითვალეს, ეს ხდება იქამდე სანამ ინგლისზე გავიგებდი. და მეთქი, ვაი, მე 10000 ევრო. არა, ბანკის ეს ხი უნდა გამეკეთებინა, ხა ჩემი შვილების როგორ არ გავაკეთებდი, მაგრამ ერთხელ გავაკეთებდი. ხო, ერთხელ მე ვერ გააკეთებ, არა? ეხა ჩემი მეგობარიც წასული რო იყო, ზუსტად ეგ თქვა. ძალიან გავიყიდე, თო იმიტომ რომ მაგაში ახარ შედის უკვე ქალაქში ჯიბის ფული ხოგინა რო ჩახვალ. თვით ქალაქში რო ჩახვალ, იქ ხოგინდა რაღაცა. და ათვალიერ რო იყიდო თითო. ანუ რაც ორ ადამიანს დაუჯდა, ჩვენ სამს გვიჯდება და პლუს ამას მაგდენიც არა. ხო. მაგდენიც არა. კიდევ ჩვენ კი ის პრივილეგია გვაქვს, რომ სასმელიც იყიდო, სასმელის პაკეტიც ზუსტად აი ჩვენი ბონუსქულების მეშვეობით, ხო, ინტერნეტი, სხვადასხვა შემოთავაზებებია და კიდევ უფრო ბიუჯეტური გამოგდეს შენი მოგზაურობა. ზუსტად კი. ამიტომ მეგობრებო, ანუ რასაც გეუბნები, ძალიან მარტივია ყველაფრის გადამოწმება ელემენტარული, თუ მარტო ქართველებით არ გინდა დაჯერდეთ ინფორმაციის მიღებისთვის. აღარ შეგეთ ინსტაგრამზე, მე მგონი უკვე გადამოწმება, იმიტომ რომ ყველა დეს ინკრუზის ჩაწერეთ მეგობრებო, #ინკრუზის და ნახავთ მთელი მსოფლიოს მასშტაბით რამდენი ადამიანი მოგზაურობს, რამდენმა ადამიანმა იხდინა ოცნება, ისეთმა ადამიანებმა, რომლებსაც თავისი ქალაქიც კი არ დაუტოვებიათ მთელი ცხოვრება, რომ ფული არ ქონათ საიმისოთ, ზუსტად აი ესეთმა ადამიანებმა მიიღეს სწორი გადაწყვეტილება და დღეს მე მგონი ზოგი მე-15 კროიში მიდის, ზოგი მე-20-ში და ასე შემდეგ. განსაკუთრებით ევროპაში ვინ ცხოვრობთ, ხო, ძალიან ბევრი გადი. იმიტომ რომ იმათთვის უფრო მარტივია, შენ ქალაქში რო ჩამოდგება ლაინერი, არ გჭირდება არაფერი, ხო, ზედმეტი ტრანსპორტი. ო. ლამისა იმედია ევროპაში გადავიდე. ხარდება ისე რომ ბათუმშიც შემოვიდე საკროიზო ლაინერი. იმედია იქნება. რამდენიმე ტური უკვე ხელმისაწვდომი იქნება. კარგი იქნებოდა. ხო, მაგრამ ამას რომ მიაღწიო, მაშინ მომხმარებელიც უნდა იყოს საკმაო თვითონ ქვეყანაში, რომ დაიწყო მოლაპარაკებები, ხო? და რა თქმა უნდა, მთავრობის მხრიდან უნდა იყოს ეს ყველაფერი ინიცირებული, ხო, საკრუზო ხაზათა მოლაპარაკებების დაწყება, მაგრამ ხო, ну ეხა ეს ჩვენ არ გვეხება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის ერთ-ერთი ინგრედიენტი იმის, რომ დაიწყო მოლაპარაკებები და შენ ქვეყანაში შემოვიდე საკრუზო ლაინერი, ხო? კი, იმედია ალბათ უკვე ძალიან ბევრი რო გამოჩდება იმაზე, რომ მართლა კარგია, მართლა შემოსავლიანია, მით უმეტეს რომ ხო, მომხმარებ ის რომ ოჯახებით გავა. კი, კი, კი. აი თურქეთმა მალეს საკრუიზო პორტი განავითარა უკვე, ასე რომ საქართველოს შეშეგიძლა თურქეთში გადახვიდა და იქიდან წახვიდათ ხმელთაშუა ზღვაში. სამოგზაუროთ. ძალიან განვითარდა მაგრამ. კი, კი. დასანანია, მაგრამ არა უშავს იმედს მოვიტოვოთ, რომ ჩვენს გვექნება. ოკეი, ძალიან დიდი მადლობა. ხო. ეხა დაგემშვიდობა. ძალიან ჩაგეჭერ. არა, პირიქით გამიხარდა რომ შემოხვედი მანჩო. გიხარდა მართლა რომ შემოხვედით. მე რა გამაჩერებ?
ერთი თუ დაიწყე, მე სულ სკოლაში ვლაპარაკო. ადამიანებია კი. თუ მეტყვი, კარგად იყავით. დაგემშვიდობებით ყველას, მანჩო, დიდი მადლობა, დიმა, დიდი მადლობა, ვისაც გაიჩნდათ ინტერესი. დასწრება უფასო, მეგობრებო, ყოველგვარი ვალდებულების გარეშე მოგწერეთ, ჩვენ გამოგიგზავნით Zoom-ის ბმულს, დაესწარით ჩვენს პრეზენტაციას, მიიღეთ დეტალური ინფორმაცია და შემდეგ უკვე უფრო მარტივად შეგიძლიათ მიიღოთ გადაწყვეტილება, არის სათქო თუ არა ეს კლუბი, ხო? კი, იაფად არის შესაძლებელი კრუიზები შუამავლების გარეშე პირველი ხელიდან და პლუს დაგროვების სისტემით მიიღოთ 25%. თვითონ ნახავენ ფასებს. რეგისტრაციის მოწავა სასაცილო ფასად. აი მერე ნახე შენ. 4. როები თავა დაგემშვიდობები. ყველას მომიგო. კარგად, კარგად, წარმატებები. ბედნიერ საღამოს გისურვებთ ყველას და წარმატებები. ნახვამდის. ნათია გათიში.